სოფლიოში არის ამხანაგებო სულ 15 ქვეყანა, სადაც ამ დრომდე COVID-19-ის სახელით წოდებული დაავადების არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. სიაში შემავალი ქვეყნების ნაწილში შესაძლოა ვირუსი გავრცელებულიც არის, ამას უბრალოდ ოფიციალური წყაროები არ აღიარებენ და სავარაუდოდ ასეთ შორის არის ჩრდილოეთ კორეაც, რომელიც ჩამონათვალში ყველაზე ხალხმრავალი მოსახლეობის სიჭარბით ქვეყანაა. სიაში ასევე შედიან ცენტრალური აზიის რეგიონის ქვეყნებიც, რომლებიც არც გამჭვირვალობით გამოირჩევიან და არც საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობით. ქვეყნებით, სადაც ნული შემთხვევაა COVID-19-ისა დადასტურებული, ეს არის ჩრდილოეთ კორეა 25 მილიონზე მეტი მოსახლეობით, 10 მილიონიანი ტაჯიკეთი, 6 მილიონიანი თურქმენეთი, ლესოტო 2 მილიონზე მეტი მოსახლეობით, კომორის კუნძულები 870,000 მოსახლეობით, ანალოგიური არის 700,000 პარკებში, სოლომონის კუნძულებში. თქვენთვის კარგად ცნობილი ვანუატუ 300,000, სამოა, კირიბატი, მიკრონეზია 115,000 დასახლებული, ტონგა და მარშალის კუნძულები პალაუსთან ერთად. ხო, ტუვალუ არ გამოგჩეს და ნაურუ აუცილებელია 11,000 და 10,000-იანი მოსახლეობით. ეს არის მოკლედ ის ალაგები დედამიწაზე, ამ პლანეტაზე, სადაც აფიქსირდება არც ერთი ინფიცირებული. მსოფლიოში კი COVID-19 ინფიცირების მაჩვენებელი 2 მილიონიან ნიშნულს უახლოვდება. 1,807,000 შემთხვევა არის აღრიცხული და აქედან გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა მალე 9 მილიონს მიაღწევს, გარდაცვლილთა რაოდენობა 112,000-ია. რაც შეეხება საქართველოს, 12 აპრილის მონაცემებით COVID-19 247 დადასტურებული და აღრიცხული შემთხვევა, აქედან 67 უკვე გამოჯანმრთელდა, ლეტალურად დასრულდა 3 შემთხვევა და სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება 453 ადამიანი, კარანტინის რეჟიმში 4,862 რჩება. სტატისტიკაზე რატომ არის ეს სტატისტიკა, რაც თანხლები არის კორონავირუსისა, თავისთავად საკმაოდ წინააღმდეგობრივი, რთულად აღსაქმელი და ურტყავს პირდაპირ ფსიქიკას, ამაზე მოგვიანებით და სხვა გადაცემებში. მოდი გავიხედოთ რა ხდება ჩვენს სამეზობლოში. თურქეთის შემდეგ განსაკუთრებით უჭირს სომხეთს. სომხეთმა რეგიონში საბოლოო ჯამში მაინც პირველმა მიიღო დარტყმა, მაგრამ გადაწყვეტილებაც ესეთი რომ 30 დღით ახანგრძლივებენ საგანგებო ვითარებას. დღევანდელი მონაცემებით კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა თითქმის 1000-ია სომხეთში, გარდაცვლილთა რაოდენობამ 13 შეადგინა. გუშინ ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრმა ტიგრან ტოროსიანმა ის ბევრს აუბრობს მედიასთან, მაგრამ ასევე ამ დღეებში აღნიშნა მთავარი, რომ შიდა გავრცელების გამო ვირუსის გავრცელება ქვეყანაში კონტროლს აღარ ექვემდებარება. სწორედ ადრე შემხვდა და თქვენთვის დამოვიწყდა ამ თემის გაზიარება, რომ სწორედ სომხეთის ჯანდაცვის მინისტრს, რომელიც კავშირზეა თავის ქართულ კოლეგებთან, კითხვით მიმართეს, რატო გამოსდისო საქართველოს უკეთ ბრძოლა ეპიდემიასთან და მისი პასუხი ასეთი იყო არსენ ტოროსიანის, რომ ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად, რასაც ის ამბობს, რომ იყო ძალიან სერიოზული პრევენციული ღონისძიებები, გამართლებას და ბედნიერი შემთხვევის ფაქტსაც ჰქონდა ადგილიო. და საქართველოში არ დაფიქსირებულა ინფექცია, მაგალითად საწარმოშიო, სადაც 500 ადამიანი მუშაობს, ან მინიმუმ 100 კაციან ბანკეტზე. და სწორედ ესე ხსნის სომხეთის ჯანდაცვის მინისტრი სხვაობას საქართველოს და სომხეთის დაინფიცირებულებს შორის. განსხვავებულ სტატისტიკას შორის ცხადია იქვე დათქმას აკეთებს და მაღალ შეფასებას აძლევს ქართველი კოლეგების მუშაობას. ჩვენ მეგობრებს, მათ ყველას ჩვენს მეზობლებს წარმატებები და ჯანზე ყოფნა, ყველა მეზობელს ახლა ის დროა, რომ ყველამ უნდა ვივარგოთ. ამასობაში მსოფლიოში არაფერი ჩანს, ჯერჯერობით ერთიანი რაღაც გამწევი ძალა, რომელიც გლობალური მაკოორდინირებელის ფუნქციას შეასრულებდა, გარდა ერთი თემისა, რომელიც ასევე აქვს შემონახული დღევანდელი პროლოგისთვის თქვენთვის. მანამდე ყველა ქვეყანა ინდივიდუალურად ეხმარება, ეკონტაქტება ერთმანეთს, შეძლებს დაგარად უწვდიან დახმარების ხელს იმ პირობებში, რომ ყველას უჭირს.
და ბევრი მიმართულებით არის დეფიციტი ამ პერიოდში. ბევრი ურთიერთ და ისედაც საწინააღმდეგო ინფორმაციები ვრცელდება, მაგრამ აგერ თქვათ Guardian-ი გადაირია და წერს, რომ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ინტერნეტში აიტვირთა ვიდეოები, რომელზეც სავარაუდოდო თვითონ ვერადასტურებენ. ასახულია, რომ იტალიური მაფიის წევრები COVID-19-ის პანდემიით დაზარალებულ მოსახლეობას ძირითადი სასურსათო პროდუქტებით ეხმარებიან. საუბარია ცხადე სამხრეთ იტალიის რეგიონებზე, მათ შორის კალაბრიაზე, კამპანიაზე, სიცილიაზე და სხვა მხარეებზე. კატანძაროს პროკურორი პროვინცია არსებობს, ეს ნიკოლა გრატერი Guardian-თან ამბობს, რომ კრიმინალური დაჯგუფების წევრებს ღარიბი მოსახლეობის თვალში გმირად წარმოჩენას ურთო, თუმცა კარანტინის დასრულების შემდეგ ისინი მოსახლეობას სავარაუდოდ თავიანთ სამსახურში ჩადგომას მოსთხოვენ და მათთვის სასურველი პოლიტიკოსებისთვის ხმის მიცემასო და სტატიის მიხედვით სავარაუდოდ მაფიის ამგვარი გააქტიურება გახდა მიზეზი, რის გამოც ქალაქ ნეაპოლის პოლიციამ უღარიბესი უბნების პატრულირების ინტენსივობა გაზარდა. 12 აპრილის მდგომარეობით იტალია COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობით შეერთებული შტატების და ესპანეთის შემდეგ მსოფლიოში მესამე ადგილზეა ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირების 156,000 შემთხვევა, გარდაცვალების თითქმის 20,000, 19,899. იტალიის მასშტაბით უკვე ერთი თვეა საგანგებო მდგომარეობა მოქმედებს, ქვეყნის 60 მილიონი მოქალაქე სრულ კარანტინაშია მოქცეული. იცი თუ არა, რომ ესეთ ბილ გეიტსი, ეს ჭეშმარიტად ეპოქალური პიროვნება, ერთ-ერთია, თუ ერთადერთი არა, ვინც განჭვრიტა ვირუსების შემოსევა, განჭვრიტა როგორც საფრთხე და Microsoft-ის ლეგენდარული დამფუძნებელი ამას თავის ერთ-ერთ გამორჩეულ პრეზენტაციაში აღნიშნავს, რომელიც TED-ის ფორმატში გაიმართა რამდენიმე წლის წინ. მე მსურს მცირე ამონარიდი მოგასმენინოთ მისი ამ პრეზენტაციიდან, რომელიც ინგლისურ ენაზეა, ცხადია, მას ახლავს ინგლისურ ტექსტს, ცხადია, ახლავს ქართული სუბტიტრებიც, რომელიც თქვენ მათ ვინც ჯერ კიდევ არ იცით ინგლისური ენა, მოგეხმარებათ აღქმაში, რაზე საუბრობდა Microsoft-ის დამფუძნებელი. As a kid, the disaster we worried about most was a nuclear war. That's why we had a barrel like this down in our basement, filled with cans of food and water. When the nuclear attack came, we were supposed to go downstairs, hunker down, and eat out of that barrel. Today, the greatest risk of global catastrophe doesn't look like this. Instead, it looks like this. If anything kills over 10 million people in the next few decades, it's most likely to be a highly infectious virus rather than a war. Not missiles, but microbes. Now, part of the reason for this is that we've invested a huge amount in nuclear deterrence, but we've actually invested very little in a system to stop an epidemic. We're not ready for the next epidemic. We're not ready for the next epidemic. მიუხედავად ეს განცხადებისა, დღეს გეიტსი აქტიურად არის ჩართული კორონავირუსის წინააღმდეგ მოძრაობაში, ამისთვის მის მეუღლესთან ერთად შექმნილი ფონდი დიდ ძალთანხებსაც არიშურებს. გეიტსი არც ადრე უჩიოდა და ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიური გახდა მედიასთან ურთიერთობაში. მისი ბოლო განცხადებებიდან რაც ეხება ამერიკას, Forbes-ში გამოაქვეყნა, ვფიქრობ, სკოლების შემოდგომაზე აღადგენენ სასწავლო პროცესს, თუმცა არ ვფიქრობ, რომ ამ სასწავლო წელს მნიშვნელოვანი და მასიური დასწრება გვექნება. მსოფლიოს მასშტაბით მოსახლეობას სახლში დარჩენისკენ მოუწოდებენ, დაახურულია სკოლები, ცალკეულ ქვეყნებში ცალკეულმა სკოლებმა სასწავლო პროცესი ონლაინ გაკვეთილების საშუალებებით გააგრძელეს, თუმცა Microsoft-ის დამფუძნებელი ამბობს, რომ ბევრ მოსწავლეს არ აქვს კომპიუტერი, ან არ აქვს ინტერნეტთან წვდომა. უსამართლო იქნება იმ სკოლებში ონლაინ გაკვეთილები, სადაც ბავშვებს არ აქვთ კომპიუტერი და ინტერნეტი. ამიტომაც ეს ნამდვილად დილემაა. არიან ქოლმოქმედები ჯეფ ბეზოსი, რეი დალიო და სხვები, რომლებიც ცდილობენ ამ სიცარიელის შევსებას და მათი მოწყობილობებით და ინტერნეტით დახმარებას. ამერიკელმა მილიარდერმა ისიც აღნიშნა, რომ თითოეულმა ქვეყანამ უნდა განსაზღვროს თუ რომელ აქტივობებს აღადგენს და როდის.
მანა ვიდრე კორონავირუსის წინააღმდეგ ვაქცინა შეიქმნება. მან ასევე აღნიშნა, რომ ეკონომიკა ჯადოსნური ძალებით ვერ დაუბრუნდება პანდემიამდე არსებულ ნიშნავს. მაშინაც კი თუ მთავრობები გადაწყვეტენ, რომ უკვე უსაფრთხოა სამსახურებში დაბრუნება. მოусმინოთ ბილ გეიტს. ადამიანების ჩვევები იმოგზაურონ რესტორნებში იარონ ან თუნდაც რაიმე ღონისძიებებზე. ამ დაავადებით გამოწვეულმა საფრთხეებმა შეცვალა. არავინ უნდა იფიქროს, რომ მთავრობა დაიქნევს ჯადოსნურ ჯოხს და მოლოდნელად ეკონომიკა ისევ იქნება როგორც ადრე. კი ბატონო. მისივე თქმით, ამისთვის ამ ადამიანების 95%-ის განკურნება ან ვაქცინის ფართოდ გამოყენებაა საჭირო. ვაქცინის შექმნას ჭირდება მისი მოსაზრებით დაახლოებით 18 თვე. არა იმიტომ, რომ გეიტსია და არა იმიტომ, რომ მსოფლიოს და ამ პლანეტის ერთ-ერთი გამორჩეული ნათელი გონება არის. დასტურიც არა მისი გამორჩეული მდგომარეობა მხოლოდ Forbes-ის სიაში, რომლის 5-ეულის უმდიდრესი ადამიანების უცვლელი წევრია ბოლო წლებია. ხო და არა ამ ან სხვა უამრავი ღირსების გამო რთულია უბრალოდ არ დაეთანხმო ბილ გეიტს და არ გაიზიარო ალბათ მთავარი. მისი პროგნოზები დროსა და სივრცეში შესაძლოა სევდიანი და პესიმისტურია მოსასმენად. თუმცა ყველაზე რეალისტურიც, რადგან მიღმა იმისა, რითაც გუშინ აღნიშნეთ Forbes კვირის დაბრუნება მედია სივრცეში და აღნიშნეთ, რომ სრულიად გარდაუვალია ვირუსების გარეშე თანაცხოვრება და ჩვენ დროულად უნდა გამოვიმუშაოთ სხვადასხვა ტიპის იმუნიტეტები, ვგულისხმობ ჩვენს ყოველდღიურ რუტინას და დავიწყოთ თანაცხოვრება ამ და სხვა მომავალ ვირუსებთან, რომელიც არ აღწდება. და მასაც უნდა დაუპირისპიროთ ის შესაძლებლობები, რაც რეალურად გვექნება ხელთ. რეალისტური ვაქცინის ბაზარზე დამკვიდრებისთვის საჭიროა თვეები. შესაძლოა სრული წელიც, რომელიც ბევრს არ აქვს. ის ნამდვილად არ აქვს ჩვენს ეკონომიკას, საქართველოს ეკონომიკას, ამიტომაც ვფიქრობთ, საუბრობთ და ვცდილობთ გამოსავალი ვიპოვოთ თქვენთან ერთად. და იმედია გამოგვივა კიდეც. ალბათ კიდევ დიდხანს და ალბათ კიდევ დიდხანს გულუბრყვილოდ დავსვამ კითხვას თუ როგორ მოახერხეს რომ გაგანია პანდემიის პირობებში ატეხეს ფასების ომი ნავთობზე იმ პირობებში რომ გასული თვენახევარი საკმაოდ ძვირი დაუჯდა მსოფლიო ეკონომიკას და ნუ ამით ჩათვლის რომ ამით მხოლოდ რუსეთის ფედერაცია ან ვინმე სხვა ზარალობდა. ამ დროის მონაცემით ყველაზე გამარჯვებული მარტის დასაწყისში ჩაშლილი შეთანხმების ერთ-ერთი მთავარი მოქმედი სუბიექტი საუდის არაბეთია, რომელმაც ZOPEC პლუსის შეხვედრის წინ წამყვან ევროპულ კომპანიებში შეიძინა წილები. და ამისთვის იმ დროისთვის რთულა წარმოსადგენი საკმაოდ იაფი, მაგრამ ჯამში 4 კომპანიის წილებში მან $1 მილიარდი გადაიხადა. რთულად წარმოსადგენია ცხადია, რადგან საუდის არაბეთის სუვერენული ფონდი ვერასდროს ეღირსებოდა ესეთ ნასყიდობას, რომ არა ევროპის ქვეყნები, რომელიც ფაქტიურ თვით იზოლაციაში არიან და ქვეყნები იქნება თუ წამყვანი საჯარო კომპანიების აქციები კატასტროფულად გაუფასურებულია. ზოგ შემთხვევაში გაუფასურება 30-40%-ს აჭარბებს, თუმცა ეს იყო შესავლად. ეხლა კი შეთანხმებაზე და ალბათ მთავარ თემაზე შემოტრიალებისა მე პირადად ესე მიმაჩნია, რომ ამ შეთანხმებით ხდება შემოტრიალება და მსოფლიო ეკონომიკის გააქტიურება. ამაზე ყველაფერზე პოზიტიურად რეაგირებენ ბირჟები, ელიან ყოველმხრივ ვითარების დარეგულირებას, თუმცა წინარე მოქმედების კვალობაზე ყველაფერი დალაგებული რომ არის, ესეც ფაქტია და ჯიუტი მოკლედ მიღწეული შეთანხმების მიხედვით დღიურად 10 მილიონი ბარელი შემცირდება ნავთობის წარმოება. აღსანიშნავია, რომ OPEC პლუსის წევრები, OPEC-ის წევრების გარდა არიან რუსეთი, აზერბაიჯანი, მექსიკა, ბაჰრეინი, ბრუნეი, ყაზახეთი, მალაიზია, ომანი, სუდანი და სამხრეთ სუდანი. ხო და ეს ყველანი ამ ტელეკონფერენციაზე შეიკრიბნენ Zoom-ით ალბათ. ხო და ცნობილი გახდა, რომ მოლაპარაკებების ბოლოსკენ გაჯიუტდა მექსიკა. როცა ყველაფერი უკვე წინასწარ მოლაპარაკებული იყო და დარეგულირებული, მექსიკამ ვარი თქვა წარმოების იმ რაოდენობით შემცირებაზე, რასაც მას OPEC-ი და შესაბამისად უკვე თვითონ როგორც OPEC პლუსის წევრი ქვეყანა სთხოვდნენ. მექსიკის ენერგეტიკის მინისტრმა აი ამ გამართული შეხვედრის შემდეგ Twitter-ზეც დაწერა, რომ მას დღეში მხოლოდ 100,000-ით სურდა შემცირებინა ნავთობის წარმოება, OPEC პლუსი კი დაჟინებით მისგან 400,000-ის შემცირებას ითხოვდა. ჩაშლის პირას იყო გუშინ წინდელი შეხვედრაც
და ის ისევ შეერთებული შტატების პოზიციამ და მექსიკის კვოტის გადანაწილებამ საკუთარზე მოკლებით შესაძლებელი გახადა, რომ ეს შეთანხმება არ ჩაშლილიყო მორიგჯერზე. საკმაოდ ხელგაშლილი იყო ამერიკის ჟესტი, თავისი მეზობელი ლათინო-ამერიკული ქვეყნის მიმართ. საერთოდ არ გეგმავდა ტრამპი მონაწილეობის მიღებას ამ მოლაპარაკებაში და 250,000 ბარელის მოპოვებაც მოიკლო მექსიკის ამ ამბების გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რომ ფიქლის ნავთობის ინდუსტრია საკმაოდ რთულ ვითარებაში არის შეერთებულ შტატებში. ოპეკის განცხადებაში პირდაპირ წერია, რომ შეთანხმების მიხედვით დღეში 10 მილიონი ბარელი წარმოება შემცირება მხოლოდ მაისის და ივნისის თვეში იმოქმედებს, ხოლო შემდეგ უკვე დღიურ 8 მილიონ ბარელამდე შემცირდება წარმოება. თუ ასე გაგრძელდება წლის ბოლომდე, ამასაც ბეჭედი დაედო, რომ ესე გაგრძელდება წლის ბოლომდე. რაც შეეხება 2021 წლის იანვრიდან დღიურ წარმოებას, აპირებენ, რომ ის 6 მილიონ ბარელამდე შემცირდეს, რაც 2022 წლის აპრილამდე ასე იქნება. ანალიტიკოსები მე რაც წავიკითხე, საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ ამ შეთანხმებას, რადგან საუბარია რაზე? რომ შეთანხმებული მოცულობების შემცირებაზე შეძლებენ არსებული უკვე ჭარბი მოცულობების, გნებავთ მარაგება წარმოდგენილის, გნებავთ მიმდინარე წარმოების მხრივ დაბალანსებას იმ ფონზე, რომ მიუხედავად ამოქოქილი ჩინეთისა, დგას დედამიწის დარჩენილი ნაწილი და მათი ეკონომიკები, რაც ნავთობზე მოხმარებას და შესაბამის მოთხოვნას დაახლოებით 30%-ით ამცირებს. მე შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო მსოფლიოში ნავთობზე მოთხოვნა შემცირებულია კატასტროფულად და ეგრეთ წოდებულ შავ ოქროზე ფასები ბოლო კვირეების განმავლობაში მნიშვნელოვნად შემცირდა. ბოლო მონაცემებით WTI-ის ტიპის ნავთობი ბარელზე 22.76 დოლარი ღირს, ბრენტი 31.48. მოკლედ, აღარ გვინდა დეტალებში შესვლა, ბევრი აქვს ლევან თაღიაშვილს ჩვენთვის მოსაყოლი მის ჩართვებში დღეს დილით წინაკვირაში მოსაყოლი აქვს ასევე წინაკვირის წარმატებული კვირეული ქართული კომპანიებისთვის და ბირჟის სიახლეებსაც გვეტყვის ნავთობის ფასების კუთხით და მასზე თუ როგორ რეაგირებს ქართული ბაზარი. ოკეი, მოვყვეთ ალბათ ეს ამბავით. მთავრობა 1.5 მილიონ საქართველოს მთავრობაზეა საუბარი, 1.5 მილიონ ლიტრ ზეთს, 5,000 ტონა შაქარს, 400 ტონა მაკარონს, 13 მილიონ 400,000 ლარად ყიდულობს, აი აგერ ხედავთ ყველაფერს. საქართველოს მთავრობამ ეს 5,000 ტონა შაქარი და ეს ინფორმაციები ამას მთავრობის მიერ გავრცელებული მთავრობის მიერ გაგრძელებული დადგენილებაც ადასტურებს, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში პირველადი მოხმარების სასურსათო პროდუქტების მარაგის შექმნა არის გათვალისწინებული. აი ამ პროგრამის ფარგლებში სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო ახორციელებს ამ შესყიდვებს და ყველაფერი გამოქვეყნებულია შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე, სადაც კომპანიებთან ალფა და მზიურთან არის გაფორმებული ხელშეკრულებები, რომლითაც ამ პროდუქტების ქვეყანაში შემოტანა მოხდება. ხელშეკრულება, როგორც გითხარით, 1.5 მილიონ ლიტრ ზეთთან დაკავშირებით ითვალისწინებს სახელმწიფო შეწყიდვების სააგენტოს უკვე კომპანია მზიურთან აქვს ეს ყველაფერი გაფორმებული და შესაბამისად მოკლედ როგორც გითხარით არის ამასთან დაკავშირებული ის არის დოკუმენტაციის მიხედვით მთავრობა რუსული წარმოების ზეთს 1.424 დოლარად, ანუ დღევანდელი გაცვლითი კურსით 4.5 მილიონ ლარად შეიძენს. მოკლედ ამასთან დაკავშირებით ჩვენ ბევრი გვაქვს კიდევ მოსაყოლი, იგულისხმება რომ მოსაყოლი იქნება მათ შორის რა და როგორ იქნება იმ რუსული შეწყიდვებიდან გამომდინარე, რომელიც მომავალ შეზღუდა ექსპორტი და დღეს დილის 9 საათის შემდეგ ჩვენ უკვე გვექნება ჩართვა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან. ტონი გელახანიშვილი სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ჩაგვერთვება და შესაბამისად ის გვეტყვის უფრო მეც რა ხდება აქედან გამომდინარე.